ჩააწოდა აქ ებრალიძემ, მაგრამ პერეირამ დაკარგა ეხლა ეს ბურთი და შეიძლება ხიფათი შეიქმნას 2-1-ზე, 3-2-ზე, 4-3-ზე. იბრძოლებს ბურთზე, კი ბატონო, კიდევ ის დარჩა გამარჯვებული, ხაბელაშვილი, მესიაჩე. კაბუნია ძლიერად ურტყამს. ისევე ცოტა დრო რჩება დინუბესაც ამ თამაშის მოგებისთვის, მოკლედ ორივე გუნდი ნახოთ რისთვის იქნება შეხვედრაში. ეხვიაშვილმა იბრძოლა თავით, ნაჭყებია. ჩაწოდება, დარტყმა კარის მიმართულებით, რაც ადვილი ნადავლი აღმოჩნდა იმელებს. ძლიერად დაარტყა გაბუნიამ. ეხვიაშვილმა იბრძოლა, მოიგო თავით. ნაჭყები აქვს, შეიძლება ხიფათი შეიქმნას, არ უნდა დაარტყმებინონ. როგორც ძლიერი დარტყმა აქვს მესიაჩენკო. ჩაწოდება და თამაშგარე მდგომარეობა.